სახელით მამისათა და ძისათა დასული საწმენისათა ჩვენ თან არს ღმერთი. დღეს არის სცენება თადეოზისა 70 განისა და თქვენ მინდა რომ მოგითხროთ მის შესახებ. ყველა მიცით გაგონილი მაინც გაქვთ ავგაროზის შესახებ. ავგაროს ჩვენთან საქართველოში ეძახიან თითქოს თილისმას, თითქოს მწველს, ფარველს. არა და ჩვენ ვიცით რომ ეს ავგაროზი იყო ედესის მთავარი, რომელიც ცხოვრობდა უფლის ამქვეყნიური მოღვაწეობის პერიოდში. და სწორედ ამ ედესის მთავარმა ავგაროზმა გაუგზავნა მსახურები უფალს, რომ გაიგო მის შესახებ, კურნავდა სასწაულებს, აღასრულებდა, რომ წამლის გარეშე კურნავდა ხალხს და ასე შემდეგ, რომ თხოვა მისულიყო მასთან, რომ განეკურნა უკურნებელი სენისგან და თან შესთავაზა სამყოფელი, რომ შენ ებრაელები გდევნიან და მოდი ჩემთან და ეს ქალაქი ისეთი არ ორივეს გვეყოფა და ჩემთან იცხოვრო, შენ მოწაფეთან ერთად. და უფალმა გახსოვთ ხომ, რომ დაიბანა პირი, მიიდო ტილოს სახეზე, სასწაულებრად გადავიდა, ეს პირველ ერთ-ერთი ხელთუქმელი ხატია, რომელიც გაუგზავნა ავგაროს და უთხრა, რომ მე არც ვერ ჩამოვალ, მაგრამ გამოგიგზავნი მოწაფეს. და ზუსტად ეს მოწაფე გაუგზავნა უფალმა ედესის მთავარ ავგაროს. და რომ ჩავიდა, განეკურნა კიდევაც, უფრო სრულად განეკურნა, მოექცა ავგაროზი, მისი ოჯახი, მისი ახლობლები და უამრავი სასწაულები აღასრულა თადეოზმა, აი უფლის წყალობით და ღვთის მადლით, აი ედესაშიც და შემდეგ იქიდან წამოვიდა და სხვადასხვა მხარეში ქადაგებდა და რამდენიმე ვერსია არსებობს მისი აღსრულების შესახებ, ერთია რომ მშვიდობით მიიცვალა, მეორე სუმხური წყაროები ამბობენ რომ მოწამეობრივად აღესრულა, მაგრამ აი ესე შევედრა უფალს სული. ანუ ეს ის წმინდანია, რომელიც გაუგზავნა უფალმა ედესის მთავარ ავგაროს. მეორე თადეოზის მოგეხსენებათ, ძალიან კარგად ალბათ, ეს ერთ-ერთი ასურელი მამა, რომელიც ივანე ზედაზედთან ერთად ჩამობრძანდა საქართველოში, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვა-კურთხევით, ღვთისწყალობით და უამრავი სასწაულები აღასრულა მანაც. და როგორც ამბობენ, გადმოცემით, როგორც ვიცი, წმინდანთა ცხოვრებაში მის მოძღვარს ჰქონდა ზედაზენზე, ანუ ზადენისთანზე, სადაც მოღვაწეობდა მონასტერი და თვითონ მთის ძირში აუშენებია მონასტერი. და შემდეგ წასულა ქართლში და ქადაგებდა სხვადასხვა მხარეში და უამრავი ეკლესია აუშენებია. ერთ-ერთი გამორჩეულად არის ნახსენები სტეფანე მთავარ მოწამის, მთავარ დიაკონის, დიდმოწამის სახელობის ტაძარ. და მიიცვალა მშვიდობით შევედრა სული უფალს. და მისი წმინდა ნაწილების ნაწილი არის დღესდღეობით კასპის რაიონში სამთავისის მონასტერი არის, დიდი ტაძარია და იქ არის შენახული. ასევე ხსენება დღეს არმიან კათოლიკოზისა. მისი მართლობა არაბების ბატონებას დაემთხვა და საკმაოდ ავიწროებდნენ არაბები ქრისტიანებს. დევნიდნენ და უნდოდათ, რომ თავისი სარწმუნოება გაევრცელებინათ, მაგრამ მიუხედავად ამისა, საქართველოში, თვითონ თბილისში არაერთი ეკლესია ფუნქციონირებდა. აი ამ სარმიანის მოღვაწეობით, მისი შრომით, დაუღალავი შრომით და იყო მართლმადიდებლობის ზედმიწევნით სწორი და გულმხურვალე დამცველი. მაგრამ ხდება რა? შიომღვიმის მონასტერში მსახურება, ეს ყოლიერის ქუჩაბას თქვენ მოგეხსენებათ ხომ, ეს სასწაული რა გასრულებოდა. წერბის დროს მან გამოუკვლევლად აზიარა ადამიანები, რომელიც მასთან მოვიდნენ ზღვნით. და შემდეგ გაირკვა, რომ თურმე ეს ადამიანები არ იყვნენ მართლმადიდებლები. ესენი იყვნენ თურმე იაკობის და წვალებლობა იყო, ამის მიმდევრები იყვნენ და ეს ადამიანები აზიარა. ეს გაიგო სიზმრისეული ჩვენებით და ჩავარდა ემხილა, მოკლედ ეს საკმაოდ დიდი ცოდვაა და აი სიზმარში მიიღო ეს გამოცხადება, რომ მან ესეც აიმინა საქმე, ანუ შეცოდა. მეორე დღეს დაიბარა ეპისკოპოსები, გაუმხილა ამ საქმის შესახებ, გამოთქვა სინანული თავის ცხოვრების აქციელზე და დავალება მიცა ეპისკოპოსებს და თვითონ წავიდა ისევ შიომღვიმის მონასტერში, გაცერდა, რომ გამოეტირა ეგლოვა თავისი ცოდვა. და გადის ცოტა ხანი, 5-ზე მეტი ეპისკოპოსი ნახულობს გამოცხადებას. ყველას გამოეცხადება შიომღვიმელი და ეტყვის, რომ ღმერთმა აპატია სარმიან კათოლიკოსს ეს შეცოდება, მიდით და ემსახურეთ, როგორც თავიდან მსახურობდით ისე. შეუორგულებელად მიდით ემსახურეთ. და გამოცხადება ჰქონდა ასევე კათოლიკოსსაც. და შემდეგ ჩვენმა ეპისკოპოსებმა მიწერეს სარმიანს მონასტერში მცხოვრებს, რომ აუწყეს, რომ ჩვენ 5-ზე მეც ჰქონდა ესეთი გამოცხადება და ჩვენ გვაკურთხე, რომ მოვიდეთ თქვენთან
ნადულობა შევწვიროთ ჩვენ დიდ მეუღლეს შიო მღვიმელს და უფალს აი ამ წყალობისათვის და ვადიდოთ ერთად უფალი. და შემდეგ დაბრუნდა რა თქმა უნდა ესე იგი კათედრაზე სამიან კათოლიკოსი და ასე ერთობით სიყვარულით ადიდებდნენ უფალს. უყურეთ ხელი კი არ ყრეს, კი არ ჩაქოლეს და ნუ კი არ მოიძულეს. Ну, შეცდომა ყოველას მოდის, მაგრამ გორჩი დაუდგენ თვითონ ეპისკოპოსის და ყოველას. დღეს საკითხულ სახარებაზეც მინდა ორივე სიტყვით გითხრათ. ეს ძალიან შეესაბამება ძალიან ბევრ შემთხვევაში ჩვენი ცხოვრებიდან და მთლიანობაში აღებულსაც ალბათ. გახსოვთ ალბათ ხომ სახლის უფალმა რომ ვენახზე რომ არის სიგავი. მოდი ცოტა უკან წავიწევ ვისაც სახარება გახსოვთ. შეგახსენებთ რომ ანამდე უფალთან მივლენ დემთავრები წიგნობრები და ეუბნებიან რომ მისი ხელმწიფებით აკეთებო ამ საქმეებს. ვინ მოგცა შენ ეს ხელმწიფება? და უფალი ეუბნება რომ მეც კითხავთ თქვენ და მიპასუხეთო თუ მეტყვითო პასუხსო მეც გეტყვით მე რომ ვის ხელმწიფებით ვაკეთებო. ივანე ნათლისმცემლის ქადაგებაო საიდან იყო ზეცით იყო თუ კასთაგან? ესენ ერთმანეთში ფიქრობენ რომ რომ უთხრათო რომ ზეცით იყო, მაშინ გვეტყვისო უფალიო რომ რატო არ დაუჯერეთ მაშინ და რომ თქვათო კაცდაგან იყო, ყველა მიწოდა რომ ივანე ნათლისმცემელი დიდი წინასწარ მეტყველი იყო და პოვლენ და უფალს ეუბნებიან რომ არ ვიციო საიდან იყო და უფალი მიმართავს არც მე გეტყვითო რომ ხელმწიფებით ვიქამას. და მის შემდეგ მაგალითს ეტყვის რომ როგორ ფიქრობთო მამას რო ორი შვილი ყავდესო და ერთს უთხრასო რომ წადი დღეს შენ ვენახში იქმოდე იმუშავე ეშრომეო და მემან უთხრა რომ არ მინდა არ წავალო, მაგრამ მე შეინანა და წავიდა. და მეორეს რო უთხრა, წადი იშრომე, ჩემ ვენახში დღესო, მან უთხრა კი, წავალო და არ წავიდა. რომელმა გააკეთაო მამის ნებაო? ესენი ეტყვიან რომ პირველმაო, ანუ რომელმაც უარი უთხრა ჯერ, მე შეინანა და წავიდა. და ამის მერე მიმართავს კიდე უფალი რომ ამხელს ისევე, რომ რატომ არ ირწმუნეთო ივანესიო? მეზვერეთა და მეძავთა ირწმუნეს, რომ ესენი თქვენ წინა გიძღოდნენ სასფელოს აღდისასავ. აი ამ ფონზე, ესე იგი, ამხილებდა მღვდელმთავრებს, წიგნობრებს და მეაყოლა მერე ეს შემატა კიდევ ეს მხილებაც. ეს განსაკუთრებულად ყურაცაღებია. ძალიან ბევრი შეიძლება აქ დავისწავლოთ, მაგრამ მე მაინც ცოტას მოკლედ გეტყვით. ანუ ვენახი ხომ გააშენა სახლის უფალმა, ზღუდე გარემოს თვა, საწნახელი გააკეთა, გოდოლი აღაშენა და დაუტოვა მოქმედებს, მიწათ მოქმედებს ეს. და წავიდა. გარკვეული დროის შემდეგ, როდესაც უკვე უნდა მოეცავენ ახს ნაყოფი, მოვიდა გამოუგზავნა მსახურები რომ ეს ნაყოფი მიიღო. და ამიწა მოქმედებმა, ვენახის მოქმედებმა შეიპყრეს, რომელიმე სესო, რომელთან მოსყიდეს, რომელთან ხაი დაკრიბეს, ანუ ზოგი ცემეს, დასაჯეს, ზოგი მოკლეს და ასე შემდეგ. ამის შემდეგ კიდევ უფრო მეტი გააგზავნა. იმათაც ასევე გააკეთეს და მერე მიავლინა ძე, ხოლო ჩობილი რომ იქნებ ამის გამო მაინც შეიკდიმონო, შეერთხეთო რომ ამას მაინც დაუჯერენ. და ესეც გამოიყვანეს და სავენახის გარეთ მოკლეს. და მერე მიმართავს რა უყოსო უფალმაო ამ სავენახის მოქმედებს და თვითონაც ეტყვიან რომ ეს ბოროტებიო ბოროტად დახოცოს, დახოცავსო და ვენახსო მისცევსო სხვასო, ვინც თავის დროზე მისცევს სავენახის ნაყოფსო. და უფალი ეტყვის რა თქმა უნდა მათ ამხილებდა. მეორე სახარებაში წერია რომ მიხვდნენ მდევთავრები მას ამბობდა ნუ იყოფინ ესეო. და უფალი მიმართავს რომ ეს წიგში არ წამოკითხავთო რომ ლოდი რომელ შეურაცხყვეს მაშენებელთა ესე იქნა თავკიდეთა უფლისამირიყო ესე და არ საკვეო წინაშე თვალთა ჩვენთო. ახლა განვიხილოთ რა ხდება ამ მომენტს. სხვადასხვა კომენტატორები ანუ სხვანაირად აღვისნიან ამას. მინიმუმ ორი ახსნა მაინც აქვს ამ მომენტს, მაგრამ ერთს გეტყვით ცოტა უფრო კარგად რომ გაიგოთ. მოაზრებულია ებრაელი ერი. ყველაფერი გააკეთა უფალმა, ვენახის გააკეთა თქვა, ზღუდე გარემოს და საწნახელის აღშენა გოდროლიც, ანუ რაც გასაკეთებელი იყო, სხვას კი არ გააკეთებინა, თვითონ გაუკეთა და ჩააბარა მხოლოდ რომ მოუვარეთ და გამოიღეთ ნაყოფი. და ებრაელები იმის მაგივრად რომ ღვთის მორჩილებაში ყოფილიყვნენ, ურჩობაში, თვითნებობაში და სიძიუტეში იყვნენ. გამოაგზავნა წინასწარმეტყველები, ხო? გამოუგზავნა წინასწარმეტყველები რომ ემხილებინა და ესო მოექცეა ებრაელები ღვთის ჯურზე, მაგრამ ამ წინასწარმეტყველებიდან უმრავლესი დახოცეს, აწამებდნენ, კლავდნენ, კიდე გაუგზავნა სხვა წინასწარმეტყველები, ხო? იმათაც ასე მოექცენ. და შემდეგ, ნუ უფალი მოგზავნა თვითონ ხორცი შეისწა ჩვენი ცხოვრებისათვის და ისიც გამოიყვანეს და ვენახის გარეშე, ანუ იმ ქალაქის გარეშე ჯვარს გააკრეს.
ახლა მოდი შევხედოთ რამხელა უკეთურება ებრაელების მიმართ და რამხელა სიკეთე და წყალობა უფლისწმინდა. ანუ უფალი მიუხედავად იმისა, რომ 1, 2, 3, 4 და არამეთი სანში მიცა ებრაელებს რომ მოქცეულიყვნენ, არ მოექცა ებრაელები მაინც ზრუნავს, ყველაფერს აკეთებს, რომ ეს ერი გადარჩეს. და ეს ერი როგორ პასუხობს? იმის მაგივრად, რომ შეინანონ, მოექცენ, გამოსწორდნენ და მორჩილები გახდნენ, უფრო და უფრო უმატებენ თავიანთ ცუდ საქმეებს და ბოროტებაში უფრო და უფრო მძლავრდებიან. მოდი შევხედოთ ჩვენ ცხოვრებას. რამდენი ადამიანია, რომ ამბობს, იცი მამაო, მე ღმერთი როგორ მეხმარება, თითქმის ყველაფერს მისრულებს, ყველაფერს აკეთებს. ეს არის ნიშანი ღმერთის სიყვარულისა ჩვენ და მინ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ცუდად ცხოვრობთ, ღმერთი მაინც იკეთის ისედაც გვიკეთებს და ჩვენ თხოვნასაც ასრულებს. მიუხედავად იმისა, რომ არასდროს ცხოვრობთ, შევხედოთ ებრაელებს, რამხელას იკეთეს უკეთებდა. ყველაფერი გაუკეთა, ჩააბარა ვენახი. მერე წინასწარმეტყველები გაუგზავნა, რომელიც დახოცეს, მაინც კიდე გაუგზავნა წინასწარმეტყველები, მერე ძე გაუგზავნა კიდე. ანუ ეს ზრუნვა უფლისგან, არის უფლის სიყვარული, მაგრამ ჩვენ რას ვაკეთებთ სამაგიეროდ? ჩვენ ვემორჩილებით უფლისწმებს, ვინანიებს, საკუთარ ცოდვებს ვცდილობთ გამოსწორდეთ? თუ ამას არ გავაკეთებთ, რაც დაემართა ებრაელებს, ის დაგემართება თითოეულ ჩვენს, არა მარტო ერთს თქვა, დაემართება თითოეულ ადამიანს. ერი ჩვენი ვიცით, რომ გადარჩება ღვთის და ღვთისწყალობით და ღვთისმშობლის მეოხებით, მაგრამ იმ გადარჩენ ერში ჩვენ ვიქნებით? მოდი ჩვენ ჩვენთანზე ვიფიქროთ, რომ ის რომ კიდევ ვიმეორებ, ღმერთი გწყალობს, ღმერთი გვისრულებს თუნდაც ცხოვას, სიკეთე მოდი ჩვენზე, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ კარგად ვცხოვრობთ. ეს ნიშნავს, რომ ღმერთს უყვარვართ ჩვენ და ყველაფერს სიკეთეს გვაძლევს. და ჩვენ ჩვენი მხრიდან უნდა ვაჩვენოთ საკუთარ ცოდვებზე სინანული, მორჩილება ღვთისმშობლისა და სიყვარული ღვთის. ეს თუ არ იქნება, ეს ყველაფერი სიკეთე ჩვენ დასასჯელად უფრო იქნება, უფრო მეტად დასასჯელად, ვიდრე გადასარჩით. ასე რომ ჩემო ძვირფასები, როგორც ებრაელები ჩამოშორდნენ ურწმუნოებით და ღვთისმტრობით ერს, ასე არ დაგვემართოს ჩვენ. ჩვენ რო სიკეთეს ვიღებთ, მაგრამ მაინც არ სწორდებით, მაინც ვაგრძელებთ ისე ჩვენ ცხოვრებას ცოდვებში, ამით ვემსგავსებით იმ უშულო ებრაელებს, მაშინ ჟულიერებს, როგორ უშულო ცხოვრობენ ცხოვრებას, რომლებსაც თავზეც მოიწია ასეთი განსაცდელი. ასე რომ შევინანოთ ჩვენი ცოდვები. თხოვოთ ღმერთს, ვაპატიოს ერთს და ბერს, ნებსი თუ ნებლია ჩადენილი ცოდვები. წასავლოს ჩვენში ცოდვათ ყველა ცოდაზე მიდრეკილება, სურვილი და მოგცეს ღვთისა და მოყვასის სიყვარული და ჩვენც უნდა გვინდოდეს რომ მივიღოთ. ეკლესიური ცხოვრება ამას ემსახურება. მოიძულოთ ცოდვა, შევიყაროთ ღმერთს. ამიგავიდან თუ მუხლობრივად განიხილავ, ძალიან ბევრი სიკეთის მიღება შეიძლება, მაგრამ ახლა ამის დრო არ არის. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, ამას დავკმარდით, რაც თქვით და ვისურვებ, რომ მე თქვენ და ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი დღეს საღამოს უკეთესები ვიყოთ და ხვალდილით, ვიდრე დღეს ვართ და ასე წინსვლა და წარმატებები ქონდეს. ღმერთმა დაგლოცოთ მისი უწმინდესობის მოცაკურთხევით და შუამდგომლობით, მეუფეების, მამების, დედების და წინსვლა და წარმატება ქონდეს სულიერ ცხოვრებაში და მსოფლიო პირად პროფესიულ საქმიანობებში წარმატებას გვიშვით. ჯვარი წერია ჩვენთან არის ღმერთი.